მართლმადიდებელი ეკლესია კი დღეს ბზობას აღნიშნავს. სადღესასწაულო ლიტურგია დილიდან ყველა მოქმედ ტაძარში ჩატარდა. სამების საკათედრო ტაძარში საზეიმო ღვთისმსახურებას მეუფე გაუძღვა და 9 აპრილს დაღუპულთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდიც გადაიხადა. ბზობა 12 საუფლო დღესასწაულს შორის ერთ-ერთია და აღდგომის წინა კვირას აღინიშნება. ამ დღეს ეკლესია მაცხოვრის იერუსალიმში დიდებით შესვლას იხსენებს. მორწმუნეები ტაძარში ბზის ტოტებით მიდიან, კურთხევის შემდეგ კი სახლში მიაქვს და მთელი წლის განმავლობაში ინახავენ. გილოცავთ, ძვირფასოს მებოდადებო, დღევანდელ დღეს ერთმა გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, დაგლოცოთ და ამრიგად შევუდგეთ ჩვენ ქრისტეს და ვიაროთ იმ ვიწრო გზით, რომელიც მიმყვანებელია სასუფეველში. რომ დავემკვიდროთ იქ, სადაც ბწყინავს მიუაშრდილებელი დიდება და ნათელი ყოვლადწმინდისა სამებისა. სრულიად საქართველოს ველოცავ ბზობის დღესასწაულს. ყველა შეგეციოთ მისი მადლი და ძალა. მე და ჩემი ოჯახი მოვედართ და მოველოცოთ ეს წნოვანი დღესასწაული. ამაზე დიდი დღესასწაული და აღდომაზე დიდი დღესასწაული მე მგონი არ არსებობს და გილოცავთ ბზობას და მის შემობრძანებას. სულ ჯანმრთელობა ქონებოდეთ მთელ საქართველოს ყველას და თქვენს. მინდა მთელ საქართველოს სრულიად კათოლიკოს პატრიარქს პირველი სამღვდელოებას, ვინც ლოცულობს და აფასებს ქრისტიანობას და მე მინდა ჩემი სიყვარული კიდე უძღვნა ჩვენ უფალს, რომელიც ჩვენთვის დაიბადა მხსნელად. ბზობის დღესასწაული იზეიმეს ფოთის საკათედრო ტაძარში. სადღესასწაულო ლიტურგია ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა მეუფე გრიგოლმა აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ მეუფე მრევლს ბზობის დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. აი ესეთი გამორჩეული დღეები მოწმობ იმის შესახებ, რომ ამ ქვეყანას გადაშენება არ უწერია, ქართველებს გადაშენება არ უწერია. ვიდრე ჩვენს გულში არის ღმერთი, მხოლოდ გჭირდება, რომ უკეთესად გავიცნოთ საკუთარი თავი, უკეთესად გავიცნოთ უფალი და ჩვენი დამმარცხებელი არაკაცი არ იქნება და ვერაკაცი ვერ იქნება. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა დაგლოცოთ სრულიად საქართველო.